მინდა გიორგობას სრულიად საქართველოს ქრისტიანულ სამყაროს აი მუდიდესი ქართული ქრისტიანული კულტურის ძეგლიდან რომელსაც ეწოდება დავით გარეჯი. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება რომ დღეს ვიმყოფებოდე აი აქ თქვენთან ერთად და მქონდეს საშუალება მოგილოცოთ ეს დღესასწაული. Მაგრამ რა თქმა უნდა აქ ჩამოსვლის მიზეზი მარტო არ გახდა წმინდა გიორგობა. Randomime დღის წინ, როგორც ცნობილია, ალიევის შერეგებულმა ძალებმა აქ გამოფინეს პლაკატი სამშობლო ჩემი გულია წარწერით, ხოლო Google-ის რუკებზე მონაკვეთები, რომელიც ისტორიულად და გენეტიკურად იყო და არის ქართული, მოექცა აზერბაიჯანის შემოქმედებაში. Ანუ ბიძინა ივანიშვილმა პირდაპირ თქვათ, მიხიდა დავით გარეჯი პრეზიდენტ ალიევს ხოლო ალიევმა მიიტაცა ეს უდიდესი ისტორიული ქრისტიანული კულტურის ძეგლი საქართველოსგან და დღეს მე მოუწოდებ აზერბაიჯანის მთავრობას დააბრუნეთ ეს უდიდესი კულტურის ძეგლი უკან და მერე ჩავითვლებით სტრატეგიულ მოკავშირეებად. Არ შეიძლება თან მოკავშირე იყო, თან ანექსიას აკეთებდა, თან ოკუპაციას ეწეოდა. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა დოკუმენტი რომელიც შეიძლება გაფორმებული იყოს საიდუმლოდ ქართველი ხალხის ზურგს უკან იქნება გაუქმებული როგორც კი მოვიცილებთ ივანიშვილის ოლიგარქიულ რეჟიმს. გაუქმებული იქნება აგრეთვე ის მოღალატეობრივი დემარკაციის კომისია და ჩვენ მოვითხოვთ უკვე შეიქმნას ახალი საერთაშორისო კომისია გაეროს, იუნესკოს, ვატიკანის, ევროკავშირის მონაწილეობით, რომელიც დაადგენს აი ამ ისტორიული ქართული კულტურული ძეგლის შესაბამისობას საქართველოს. ეს არის ქართული მხოლოდ და მხოლოდ ისევ როგორც ნიზამი განჯელია აზერბაიჯანი, ასევე დავით გარეჯია საქართველო. Და მე მინდა განვაცხადო რომ არ ეხება ეს აზერბაიჯანელ ხალხს, ეს პრობლემა, ეს მთავრობების მიერ შექმნილი პრობლემა, ქართველები და აზერბაიჯანელები ერთად გავაგრძელებთ ძმურად ცხოვრებას და არსებობას როგორც აქამდე მოსულოთ. Მაგრამ ვიმეორებ, აი ეს ყველაფერი რაც დღეს ხდება, ორი ხელისუფლების დანაშაულია ორივე ხალხის წინაშე. აქ არაერთი დამპყრობელი მოსულა, თურქები, სპარსელები, მონგოლნი, თემურლენგმა რამდენჯერმე დალაჭკრა დავით გარეჯი, შახაბასმა არსაცხონებელმა აქ 6000 ბერი მოკლა ერთ ღამეს. მაგრამ არც ერთ დამპყრობელს არ დაუყენებია კითხვის ნიშნის ქვეშ, რომ გარეჯი არის ქართული. ერთადერთი ეს გააკეთა შახაბასის პოლიტიკურმა შთამომავალმა ალიევმა და ასევე შახაბასის შთამომავალმა სხვადასხვაშორის ბიძინა ივანიშვილმა. ეს ერთი კლასტერია, არაფრით არ განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისგან და მე მინდა ამ ფონზე გავიხსენო ქელბალი ეს ნახიჩევანის ხელმძღვანელი, როდესაც შემოესია თბილის აღამახმად ხანი, ის გავიდა თავის ჯართან ერთად ცხეთაში და დაეძებდა ერეკლე მეფეს და აწიოკებდა სოფლებს. Როდესაც ჯარმა დააპირა სვეტიცხოვლის დარბევა, გადაუდგა კალბალი, გადაუდგა წინ თავის ჯარს და უთხრა რომ ღმერთის სამყოფელზე არ შეიძლება ხელისაწერაო. აი ჩვენ დღეს გვინდა სწორედ კალბალები აზერბაიჯანის ბაქოს მხრიდან, კალბალები რომლებიც დაიგებენ რომ ღმერთის სახლია არის ხელშეუხებელი. ეს არ არის მარტო ტერიტორია, ეს არ არის მარტო მიწა რომელიც თავისთავად სიწმინდია. ეს არის მე-6 საუკუნიდან ქართველთა რუდუნებით, ქართველთა სულის ფუნდამენტში ჩასხმით აგებული ისტორიული ძეგლი. ეს არის ადგილი, სადაც თამარის, დემეტრეს, აღმაშენებლის, ლაშა, გიორგის პორტრეტები ახლა, ეს რა ქვია, ალიევის წინაპრები, ქართველი მეფეების პორტრეტებს ახატავდნენ, მაგათი რო ყოფილიყო. ეს საიდან შეიძლება მოსულოდა ეს ამომთყოფური აზრი აზერბაიჯანის ხელმძღვანელობას, რომ ისტორიის მითვისება დაეწყოთ. კიდევ იმის გამო, რომ დაამტკიცონ ალბანელთა შთამომავლობა. Და ამით სომხებს მოუგონ დავა ყარაბაღში. ეს ხო სისულელია. ალბანელთა შთამომავლები არა ვართ არც ჩვენ, არც აზერბაიჯანელები და არც სომხები. არავინ არ ვართ. ალბანელები 26 ტომისგან შექმნილი სახელმწიფო იყო და მათ შეწყვიტეს არსებობა 461 წელს. და მე-6 საუკუნის მეორე ნახევარში დაიწყო ასირიდან ჩამოსულმა მამა დავით მამის აგება. რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს და რა იდეოლოგია შეიძლება იქნას დამყრობილი აი ამ დიდ ავანტიურაზე, რომელიც აუცილებლად უნდა შეწყდეს, აუცილებლად უნდა შეჩერდეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი აზერბაიჯანელი ძმები ამაზე ხმას ამოიღებენ, ოპოზიციური ძალებიც, არაოპოზიციური სამოქალაქო საზოგადოებაც და საბოლოო ჯამში გამოიმარჯვებს, რა თქმა უნდა, აუცილებლად ქართულ აზერბაიჯანული ძმობა. ეს თავრობები მიდიან და მოდიან, ასე იყო ისტორიულად, ჩვენი ხალხები, ჩვენი კულტურები, ჩვენი ცივილიზაცია რჩებოდა,
ეს ასე უნდა იყოს, მაგრამ იმავდროულად უნდა ვიცოდეთ, რომ აი დღეს ჩვენს მიერ დაშვებულ შეცდომას შეიძლება აი მომავალში შეექმნას კიდევ რაიმე სერიოზული პრობლემა. ჩვენ ერთად უნდა ვიცხოვროთ ამიერკავკასიაში მეგობრულად, ძმურად, ერთმანეთის კულტურის პატივისცემით, არა წარმთმევით, არა აგრესით, არა ანექსიით. Რა მნიშვნელობა აქვს ახლა ალიევსა და პუტინ შორის რა განსხვავება მე მაინტერესებს? ისი გვიღობავს ცხინვალში და ენგურზე ტერიტორიას და გვართმევს, ალიევი აგერ აქვს სიწმინდეს გვართმევს. Და ვერ გავიგე ახლა ის ოკუპანტია და ეს ოკუპანტი არ არის? მე მეცაც გეტყვით, კრემლშია დაგეგმილი ეს ყველაფერი. ეს მთელი შეთქმულება საქართველოს წინამძღოლ არის კრემლის დირიჟირებით განხორციელებული, რომლის სამწუხარო მონაწილე გახდა ბატონი ილხამ ალიევი, რომელიც ცნობილი რეგიონალური დიქტატორია თავისი მაფიოზური ოჯახით. Მე ახლა მას პირდები, რომ როგორც ივანიშვილის საკითხი გავიტანე თელ მსოფლიოში სასანქციო რინგზე და უკვე იხილება მის მიმართ სანქციები, ასევე მივაყოლებ ჰეიდარ ალიევსაც, რომელიც მაპატიეთ ილხამ ალიევს, ჰეიდარი მამამისი იყო, ის ბევრად სერიოზული კაცი გახდა და ბევრად უფრთხილდებოდა ქართულ აზერბაიჯანულ ურთიერთობას, პირადად მე მქონდა მისი გაცნობის პატივი, მაგრამ ეტყობა აქ რაღაცა სხვა სიტუაციები დაიწყო ბაქოს პოლიტიკაში. მე გავაკეთებ ყველაფერს იმისათვის, რომ ალიევის საკითხი დადგეს სანქციების ფორმატში საერთაშორისო არენაზე, იმიტომ რომ ჩვეულებრივი დიქტატორი, რომელიც არ მიდის ხელისუფლებიდან, რომელმაც თავისი მეუღლე დანიშნა ვიცე-პრეზიდენტად, ეს რომელიმე დიქტატორს გაუკეთებია, რომ ცოლი დაენიშნოს თავის მოადგილედ, აღურახსნილი დიქტატორები იცის ისტორიამ, ხო? ეს იშვიათი და საოცარი გამონაკლისია. ამიტომ ის ქონება, რაც აზერბაიჯანელი ხალხისა და რომელსაც ეზიდებიან ასევე ოფშორებში, უცხოეთის ბანკებში, საერთაშორისო ორგანიზაციების მოსაქთამა და სხვა და სხვა, ამ ყველაფერს საკითხებს მე ბოლომდე გავამწვავებ ევროკავშირში, შეერთებულ შტატებში, მსოფლიო საფინანსო ორგანიზაციებში და მე აუცილებლად ვანანებ ალიევის რეჟიმს აი იმ მავნებლობას, რაც ჩაიდინა ქართულ აზერბაიჯანული ძმობისა და მეგობრობის წინამდე. პირველ რიგში ჩვენ ერთი ხალხი ვართ და ძმები ვართ, ერთი ისტორია გვაქვს, ერთი მომავალი გვაქვს და ეს აი ამ საერთო ფუნდამენტის საფეთქება უნდა. აი ახლა ჩიჩხიტური ჩანს აგე პირდაპირ, ხო? ეს წარმოულია უკვე ჩიჩხიტურის მონასტერი. იქეთ უდაბნოს და აღმომის მონასტერი წარმოულია, ჯარები დგას და პლაკატები გავიკრეს, რომ სამშობლო მათი გულია. სამშობლოს ვერ ეძებთ, არ ეძებთ, სადაც უნდა ეძებთ. ეს თქვენი სამშობლო არ არის. თქვენი სამშობლო ბუიქით არ და იცით სადაც არის, ხო? ერთუბანზე აღარაფერს აღვრო 21-ს ბოლშევიკე მარჩუკეს და 4 კილომეტრია დაცილებული მთავარი ლავრიდან და ისიც ქართულია მის მიუხედავად. ამიტომ დღეს ჩვენ გმართებს გაერთიანება ქართველ და აზერბაიჯანელ ხალხს საერთო მტრების წინამდე. ეს საერთო მტრებია შახაბასის პოლიტიკური შთამომავლები, ბიძინ ევენიშვილი და ალიევი, ილხამ ალიევი. ამას სხვა რა შეიძლება უწოდოთ მათ, რომლებმაც აი ეს შესანიშნავი მიწა, ეს შესანიშნავი ჰარმონიული ურთიერთობა ორ ხალხებს შორის განუზრახავთ, რომ დააზიანონ და სხვა მიმართულებით წაიყვანონ. რა უნდა აქ შერეგებულ ძალებს? ან აზერბაიჯანის, ან თუნდაც საქართველოს. ეს უნდა იყოს მეგობრობის და ძმობის ზონა. იმ სადემარკაციო კომისიამ გააგრძელოს მუშაობა, თუნდაც გაგრძელდეს 100 წელი, აქ უნდა იარონ ხალხმა, ორივე მხრიდან ტურისტებმა. ეს უნდა იყოს ცენტრი თანამშრომლობის და მეგობრობის უკიდურეს შემთხვევაში და რეალურად ეს არის ქართული კულტურის ძეგლი, ეს არის ქართული მიწა. და აი ამ დავით გარეჯის იქით კიდე 40 კილომეტრი გადაეცა 21 წელს აზერბაიჯანელებს, იმიტომ რომ ცხრები ყავთო და საძოვარი ჭირდებოდა, გეგონება? ახეთ არ ჭირდებოდა საძოვარი. აღარაფერს ვამბობ ახლა იმაზე ჰერეთზე, რომელიც აჩუქეს ასევე ბოლშევიკებმა, მაგრამ ისტორიაში ქეფა კარგს არაფერს არ მოგვიტანს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამბო, პოლიტიკაში იყურებიან წინ და არა უკან, ჩვენ უნდა ვიყუროთ წინ. და თუ ვიყურეთ უკან, აი როგორც ახლა იყურებიან ალიევი და მისი ბიზნეს პარტნიორი ივანიშვილი, რომლებმაც ყველაფერი გაიყვეს, ნავთობი, გაზი, ტრანზიტი, გადაზიდვები, ხმელეთი, ავიაცია, ყველაფერი ძმურად გაიყვეს და მორიგდნენ, აი ერთადერთი ჩვენს ხარჯზე მოახდინეს საკუთარი ინტერესების დაკმაყოფილება. ახლა თუ გონია ილხამ ალიევს, რომ ყარაბახის დაუბრუნებლობას აი ამით აანაზღაურებს აზერბაიჯანელ ხალხში, რომ წაგვართვა ჩიჩხიტური, წაგვართვა აღდგომის მონასტერი, წაგვართვა ის სალოცავები, რომელიც ქართული, ამით აანაზღაურებს, რომ ძალიან ცდება აზერბაიჯანელი ხალხი ამით არ მოწყდება. ამიტომ მას შეუსრულოს დაპირება და აღადგინოს თავის ქვეყნის ტერიტორიული ძლიერება და ჩვენ თავი დავანებოთ. სხვა შემთხვევაში შარის მაძიებელი თვითონ შეეყრება შარს და მე არ ვცნობ, რომ შარს ვინმე შეეყაროს, არც შიგნით და არც ჩვენს გარშემო სამეზობლოში. დიდ მადლობას მოგახსენებ და ვიმედოვნებ, რომ მომავალი წმინდა გიორგობები, მომავალი ზეიმები იქნება უფრო ასე ვთქვათ ელასტიური, ჰარმონიული, მშვიდობიანი და კარგი ამბების მოსათხრობი და არა ვთქვათ ოკუპაციის ახალი ფაქტის შესახებ კომენტარის
გაკეთება გახდება საჭირო ჩვენთან და არადა ისრაც არ ხდება სამწუხაროდ ამ წუთამდე არ ოკუპაცია იმედია ეს პროცესი გადავა ურთიერთგაგებასა და მეგობრობაში როგორც ამას მოითხოვს ისტორიის ლოგიკა.